მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო ყველას, მე ვარ Epic Gamer-ი და დღეს გადავიღებთ ნუ ახალი ბრაულერის გახსნას, გავაწესთავთ მის ძალებს. ოპა, რა კაი ბრაულერია, ვაუ! საბერი ვიგინგ და player icon-იც გვაჩუქა. ძალიან კაი. ნუ ხვალე random present-ს გვაჩუქებს, new random present-ი, player icon-ი, random present-ი. კიდე random present-ი, hyper charge და ნუ მაგარი საჩუქრებია რა. ვაუ, მაგარია. აჰა, მეგობრებო, მყავს ახალი ბრაულერი, რომელიც არის ძალიან მაგარი და მადლობა Supercell, ჯიგარსონა ხარ. ძალიან ჯიგარი ხარ, რო გვჩუქნი ამ ყველაფერს და ყველაზე დიდი მადლობა. ყველა. ესეც ესე მეგობრებო გავხსენით და ისე აქ ახალი აქაუნთი ალბათ შეამჩნიეთ, ხო? დამაქსულია მაქსი. Ultimate Infinity Power. მგონი რომ ხმალი ჯობია თუ მუშტები. არა, ხმალი ჯობია ყველაფერს. იმენა ძალიან ძერკი ბრაულერია და იმედი მაქვს რომ სტარ პავერიც გამოუვა. და ისე უფასოდ მოგწონთ? ოპა, შეიდი, კი არა და KD თუ რავი შეიდი. ვაიმე. ჩემი კაი, ყველას გაგანადგურებთ, ბიჭო. ყველას ვანადგურებთ. მაგარი ბრაულერია. მოდი აბა ავხტეთ. ოპა, მოდით აქა. აუ, სად ძმა ტიპი სად ჩასვდა? აბა გაჯეტი ვნახოთ. ვა, აა, ასწრაფებს პროსტა, მეწყინა. მაიტა, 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 მაიტა. აი, ტრიკშოტებს ნუ ცდილობთ, ნუ მაგას ვიძახი. ეგ არის. სუპერ რეირი. ეგიც არაფერი და ნახეთ უბრალოდ რა ძერსკი ბრაულერია. უძლეველია და ეს რო ეს რა არის? მეგა კოლექტ პრინტი. ო, წამო ერთი ვითამაშოთ. სულ კიდე კაი კლეირ ეს რა არის? აა, საჩუქარი დადეო. ბაზარი არა. ჩემი ახალი ბრაულერი. სად არის? სად არის? სად არის? ეპიკებში ნახე, მალე, მალე, მალე. ეპიკებში კიტი არ მინდა. უკვე დაპიკეს. შენ კაი, სხვა გზა არა მაქვს. ნუ არ არის დამაქსული, მაგრამ დავიკიდოთ. ეს არაფერი. ოპა, საჩუქარი უნდა დავდო. დათა ჯორჯია. ახალი აქაუნთია მეგობრებო, ჩემმა მეგობარმა მაჩუქა, ძალიან კაი აქაუნთია. ანუ დასწრებაზე არის? ბაზაზე გადამოდო თუ what? ვერ მივხვდი. What the fuck? აუ, გამიგდეს. კიტი როკიც გაიგდებს. ანუ ამ ბრაულერს ჯერჯერობით ვერავინ ვერ კლავს. ისეთი ძლიერია. მიაუ. აი ნახეთ, პროსტი გიჟია. ღადაობ საჩუქარი უნდა ატარონ? ბაზარი. აჰა, მივხვდი გასაგებია. მომე. ჯიგარი ხარ, ჯიგარი. მოკლეს? ნუ ამეც სამივე მგლები არის. ეგეც სამი წუთი გვეჭირა. საჩუქარი და რა. ავი ძმა. არა, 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 წაგებულიო სო. 17 18 19 20. არა იყო. აი ეგ არა შენი. მაინც დავაკეთებ შენი. ბანძები. კაი. მეგა მიდის, კი არა და მეგა ჩერაქტერის თამაშით, რომ ნამდვილად არ არის. და მოდი სოლო შოუდაუნზე ხმალი გავტესტეთ. მაგრამ სოლო შოუდაუნზე ორი წამი. ნუ იტოგში მაგარი ბროულერია, მაღალიცაა, ყველაფერი კარგი აქვს, მაღალი დიმეიჯიც აქვს ყველაფერი, მაგრამ სოლო შოუდაუნზე უნდა გაიტესტოს ეს ყველაფერი. ძალიან მაგარია. აბა ერთი ვნახოთ ყუთებს რა მალე გახსნით თუ გვიან. იმედი მაქვს რომ ამას მაინც ექნება ლაიქები. როგორც ხედავთ, დავიწყე გუშინ 52-ზე ავედი, მაგრამ ვიღაცებმა unsubscribe-ები გამიკეთეთ და ნუ სტრიმები თუ არ გინდათ, რაოს ვიზავთ, გინდათ. აი, იმენა მგელია, მგელი, დაუმარცხებელი მგელი და მოდი სუპერი. ნუ სუპერს არ გამოვიყენებ, მაგრამ 3300, აუ, ტიპი იმენა. ანუ სწრაფადაც არ ავსებს ტყვიებს, მაგრამ ნუ ნორმალურია, ნორმალზე აყენია. და არავინ არ იცით. ოპა! აუ, კინა მომხვდა. მოდი, მოდი, მოდი ბიჭო, მოდი. აუ, აუ, აცილე. ანუ რო გაგექცევა. მოდი აბა. დაგეწევ იმენა. აუ, ოპა. ვაიმე, ვაიმე. მართლა კაი ჰაიპერჩარჯი აქვს, მაგრამ სუსტი არის, ნუ იმასთან შედარებით, ვინც მე მგონია რა. ამ ხმლით კაი, ბაზარი არა, მაგარი სუსტია. არა, უფრო სწორედ ძლიერია, ბაზარი არა. ეხლა ვნახოთ შემდეგი ძალა. და გვაჩუქეს ეს ბრაულერი მაქსიმალური თაიერებით. ხა შემდეგი მოუდი, მუშტის მოუდი. და ბოლო მოუდი იქნება, ნუ შეჯამებაში რა გამოგვივა არ ვიცი. ანუ ალბათ ისეთი ძლიერია, რომ სტარ ფაუერი არ ჭირდება. არა მგონია. აუ, ბანძობა ყოფილა. არა, არა, ბანძია, ბანძია, ბანძობა, ბანძობა, ბანძობა. აუ, მომენტ, არა. მართლა მაგარი ყოფილა. ოპა. მაგრამ აქ შედარებით უფრო ცოტა ესე არა. ოპა. აი ეს მუშტი რომ ახატი არა არის. ნუ კაი. მაგრამ ეს მაგარი სუსტი არის ყუთების გახსნაში. ანუ თუ ერთი სამი power cube მაინც არა გაქვს, ადვილად ვერ გახსნი. წავაი და მოდი აქ, ანუ სუპერიც ეცვლება, ღადაობ? აუ არა. აუ, ოღონდ ეხა არა. კაი, მოიცადეთ. კაი. არაფერი დაგინახავთ. კაი მეგობრებო, ორი წუთი დავასტოპებ და დაგიბრუნდით მეგობრებო და მოვიგეთ ეს ხელიც უმარტივესად. და ეს მუშტიც გამოვცადეთ, ნუ არც ებანძობა და ეხა ბოლო ძალა, ფრინველების ძალა. ეგრე ქვია, არ ვიცი რა არის, მაგრამ კაი. ანუ ფრთაზე მივხვდი. აი ისინი არ წამიკითხია. ფრინველის ძალა. ექნება ჩვენს ახალ ბრაულერს, რა ქვია ეგეც არ ვიცი. აა, რას ისვრის? ღადაობ? აა არავინ ჩემთან ახლოში არ მოვიდეს. იმიტომ რომ ახლოში ეს ბრაულერი არის OP. იმედი მაქვს ნუ. ღადაობ! მგონი ეს ჯობია. ნუ თუ ძალები არა გაქვთ, ეს ბრაულერი არის ყველასთვის კაი. ესეც ავახიეთ ყველას. აუ, როზამ აიღო, მაგრამ კაი, ეგეც არაფერი. ვაიმე, არავინ გამაბრაზოს. აუ, მალე გელევა ჰაიპერი. აი, ჩემო ძმაო, რავი, ნუ ნერვიულობ. ნუ ერთი და იგივე არ აქვს. ნუ ერთი და იგივე აქვს ჰაიპერ ჩარჯი, მაგრამ ეც არაფერი. ნუ რავი, შეჯამება ჯერ არ ყოფილა, იმიტომ რომ ანუ ნუ და ჩემი აზრით 9000 health-ი აქვს, 7200 და ნუ ხო, ანუ გულებიც იცვლება, ანუ damage-იც იცვლება ამ დროს, long range ხდება ამ დროს და ამ დროს უკვე ხდება 5-დან 5 ჯერ 1000 არის 5000. ანუ 5000 damage-ს გააკეთებს max power-ი, მაგრამ უკვე max power-ზე ვართ და სანდრო ვინ არის არ ვიცი, ამიტომ მოდი არ დავამატებ. არა, არა, უნდა გავაგდო სამწუხაროდ. ნუ ბოდიში ჩემო ძმაო, მაგრამ ეგრე გვიწევს. ვიღაცის სკინია, ბულის ის სკინი ლურჯი. ორი მიტიკი უკვე. ნა არა ძმაო. ტიპს ვის დავადე, მიუთი. Max Tire-ზე ვართ და ლოკალში ვიღაცები პირველ ადგილზე, ნუ გლობალზე ვინ არის პირველზე? ჰირა? არა. ამ ბრაულერით იძახი. ნუ ჰირა ვერ იქნება რა თქმა უნდა ეხლა. ალბათ არ გახსნა Brawl Stars-ის რაღაცა ოფერი. მაგარი ბრაულერია, გვაჩუქეს. ნუ ხო ხვდებით ეხა, ოპა, კიდე ორი. ანუ ყველას პიზდეც. ოკეი. მაგრამ ჩემი აზრით ეს ყველაზე მაინც მაგარი არის. მაგრამ ნუ დიმიჯი იმას უფრო მეტი აქვს, აი რო ისვრის. არა, არა, ესეც კაია. ჰაიპერჩარჯერს როგორ ხედავთ, ძალიან უადვილესად ავსებს. ანუ ვიღაცას რო გაარტყავთ, ხო აზე ხართ, ნახეთ პროსტო. შენ არავის. ვაიმე გაარტყი! აუ, ოთხი ფაუერ ქუბი ვის დაუტოვა. ვაიმე, არ გაფლანგოქვთ ხო? არ გაფლანგო, მიდი. ვაიმე, მაგარი ძლიერია. საღოლ. მაგრამ გეილს სიკვდილი უწერია. მოდი აქ. მე და ამ ტიპმა უადვილესად მოვიგეთ. შემდეგი big box-ია. ნუ მე ეგრე დაუძახებ. მაგარი არა, ეგ ჩამოგაჩია. მაგრამ ეგეც არაფერი. საკაიფო. ეპიკი რა არის ძმაო დღეს რა სჭირს? მითიკი, ეპიკი. ძალიან კაი არის. თან ოპენინგიც გამოგვდის, box opening-იც და ნუ ყველაფერი ერთად არის ამ ვიდეოში რა. კიდე ის ტიპი, ანდრია ბრაულ, ადრი ბრაულ, კაი ტიპია. ეგ მაინც გახსენიშებ ანდრო. ბოდიში ძმაო თუ ქართველი ხარ არ ვიცოდი. 9800 გული. სულაც. არავით არის გეარები. ვაიმე. ვაიმე არა. არა შენი მოკვდი. აიღე შე ბანძო. აიღე, მიდი აიღე, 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 აიღე. მიდი, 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 მგელია. მიდი, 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 ერთიც, ერთიც, ერთიც. თითქმის მოვიგეთ. და აიღე. აი ეგრე. აუ, რამხელა რეინჯი, ანუ თვითონ რეინჯზე არ ვიძახი ამაზე. თორე ანუ ეს long range-იც არის, რეინჯიც და დედამოვა რეინჯიც. პაიპერისნაირადაც შეუძლია რომ ისროლოს და ყველაფრიანად. თუ არ დაგეწიოთ და დედას გიტირებთ. ბოდიში მეგობრებო თუ რომელიმე ხართ, მაგრამ და ოპა, ოპა, ოპა. 51, 61. აი ეს რატომ მოგვცეს არ ვიცი. ულტიმეიტი? ანუ ეს სამუდამოდ გვექნება? 100 კრედიტი 200. არა ნუ კაი ბრაულერი არის, მაგრამ 7000, აი ეს ჰეალთები რო ეცვლება, არ მომწონს რაღაც. 9000, 6000 ჰეალთი. ნუ ყველაზე კაი მაინც ეს გამოდის, მაგრამ ატაკ დიმიჯით ეს 2x 2000. და ეს ატაკ დიმეჯითაც ვერაფერს აჯობებს, მაგრამ მაინც კაია. მაგრამ ეს ჯობია. ატაკ დიმეჯით, მაგრამ ჰეალთით არის. სუპერი აქვს Flying Witch Hunt. მოდი თუ წინააღმდეგები არ იქნებით სახელს შევიცვლი. რომელსაც ვერ ვიცვლი. აუ, ეს დააბრუნეთ რა ჯიგრებო. ჯემებად ყიდვა. საჭიროა რომ ფული შეგვერცხინოთ, მაინც ჯემები ჯობია. აგროვებ ვიყიდი, მაგრამ Brawl Stars-ი ისეთია რომ არა არაფერი, სტეკი. მაგრამ Brawl Stars-ი ისეთია რომ ნუ იმედი მაქვს რომ ჩვენ თხოვნასაც გაითვალისწინებს, ერთები არიან საერთოდ და იმედი მაქვს რომ გაითვალისწინებს ჩვენს იმას, თხოვნას. ნუ არა მგონია, მაგრამ რო ნახონ, მაგრამ კაი. აა დაგერხევათ, ნუ. დავბომბე ძმა. ნუ ამაზე სწრაფი ედგარზე სწრაფი ვერანაირად ვიქნები, რომ სუპერით რო ახტეს, მაგრამ. კოლონელ რაფსიც მივაპანჩურეთ და აიღე, უკან და აი ბანძი. პროსტა ტიპმა ნოლიან დაინამაიქს გაიქცა. მოიცა, მაიცა, მაიცა, ეხლა მარტო თუ არ მოვუგოთ. აუ, კაროჩე რა. ტვინი შეჭამა ამ დაინამაიქის რაღაცეებმა. მაგას ვერ აიღებ. მალე რა, დამასფაუნე. მაგათ ეხლა მარტო მოუვლი. აი ეს უნდა გეიმპლეი. ჩავატარე კლასიკური. ლონგია და 2x1000. 4100-ზე ავიყვან ამ ბრაულერს ალბათ. მეგობრებო. მოკლედ, იმედი მაქვს რომ მოგწონთ ვიდეო. ჩემო ძმაო, იცი რა, აი ორ ამ რაღაცა ბრაულერთან არ ვიცი, სახელიც კი არა ქვია მე მგონი, უსახელოა? მაგრამ უსახელო ბრაულერი. მეც კაი მაგარია. ანუ ნახეთ პროსტა. რამდენ საკლებს ვხვდებით? ანუ ტიპი ძალიან 3000, ანუ მომენტულად დარტყმით ყველას კლავს. ვაიმე არა, ვეღარ მოვასწარი დაჭერა. ნუ რას ვიზავთ? ყველაფერი ხდება. ხო და მარტო რომ მოვუგე. აი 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 აი. მოდი მე მოგივლი შენ ჩემო ძმაო. აი ეგრე, მაინც ხო გაწვხი. 89000. სუპერ ეი, ჩამოვედით უკვე სუპრ რეირზე. Brawl Stars-მა გვითხრა, მეტი რაღა გინდაო. ანუ მეგობრებო, ამას სულ ეგეთ გამაქსულს გვაძლევენ? თუ მელე ნელ-ნელა ჩამოაკლებ.. აი და ეგ გავტეხე ერთი. აიღე მაინც. რა დავები, მაგარი ბანძი ყოფილა. ეხლა მაინც ვიღამ გაარტყა რომ იჰილებოდა. ანუ კოლტზე ძლიერი ნაღდად არის. კოლტზე კი არა, ყველაზე ძლიერი. ზაიპერი. ზაიპერ ჩარჯი. მოდი ესეც გავტეხოთ. რო არ დასპაუნდეს. აქედან არის, აქედან, აქ არის, აქ არის, აქ არის. სადღაც აქეთ არის. ჩვეულებრივი ვოლჰაკერი ვარ. ვოლჰაკი მაქვს თვალებში მე მგონი ძმა. Where are you, boy? Where are you? Oh my god, sorry bro. ვიღაცას დაერხა. 2-0 ძმა რა არის? ის არის? ე. მოგვატყუეს. ამაზე რამე სკინი არის? გამოვუშვიათ. ეპიკი. What the fuck? What the f? კაი პინით დაგვითრევია. მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში აი ამ ბრაულერზე ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ანუ შეხედეთ უბრალოდ. მეგობრებო, მოკლედ ეხა უკვე ნახვამდის, ყველას ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის, ყველას უღრმესი მადლობა რომ ასაბსკრაიბი გამიკეტეთ და ნუ თუ დაასაბსკრაიბეთ, ყველაზე დიდი მადლობელი ვიქნები. აბა კარგად, ნახვამდის და ამ ბრაულერს ქვია ბაზ ლაითერი.